ეს მეთოდი მუშაობს როგორც კობრზე, ასევე ამურზე, იმიტომ რომ დამიჭერია და კარჩხანაზე და რავი რა ნაფოტაზე და ასე შემდეგ. რა გვჭირდება ჩვენ ასეთი შპრიცი. თქვენ რამხელაც გინდათ. თუ გინდათ რომ დიდები გამოვიდეს, დიდი შპრიცები გამოიყენეთ, თუ გინდათ რომ პატარები გამოვიდეს, პატარები გამოიყენეთ. ეხლა როგორც დავაფრთხილებთ. ადგილი ჩვენ მეგობრებო, ეს ადგილი ჩვენ არ გვჭირდება. აჰა, მოიჭრა. ასეთ მდგომარეობაში შემოკარგებო. ეხლა რა ვშვები? ჩაარჭობთ და ესეთი მდგომარეობა გამოდის შემოკარგებო. აი ესეთი მეთოდით, აი ესე ჩაარჭობთ. და ძალიან კარგია რა, ეხლა პატარა ნევსკავია და შეიძლება არ ჩადეს კარგად, მაგრამ როცა.